Me var Vako Marchelashvili, 21 წლის, თბილისიდან. Ეს არის ჩემი და ანა მარჩელაშვილი, 5 წლის. Ჩატა გასწორდეს. ეს კი. აი, კაი გოგო ხარ, აი ეს. ოთხი წლის წინ ვიყავი ნიჭიერში. ვაკო მარჩელაშვილი! Ალში ვაწყობდი რუბიკის ოფს და ამის შემდეგ გამიჩნდა სურვილი, რომ მომეხსნა მსოფლიო რეკორდი. Და მოუხსენი კიდეც მსოფლიო რეკორდი და გავაუმჯობესე ამერიკელი კუბერის რეკორდი და ავაწყე 6 რუბიკის კუბი წყალქვეშ. Ამის გარდა კიდე მაქვს 2 მსოფლიო რეკორდი მოხსნაულ ჯამში, 3 რეკორდი მაქვს მოხსნეული. 16 წლის ვიყავი, როდესაც ანა დაიბადა და თავიდან პირველი რაც მომფიქრა თავში, პირველ ეგრევე მინდოდა რომ მესწავლა რუბიკის კუბის საწყობა, რა ძალიან პატარა რო იყო თავიდან ვერსწავლობდა და ეხლა უკვე ვასწავლე. ვაკო ნიჭიერში მინდა. ესე უთხარი? ზათხარ? 1 2 3 წავიდა. რა უნდა გააკეთოთ ერთად ნიჭიერში? ობეკეს რუბიკი Rubik's Kubiki unda avatsqot otkhari. Shekhedi im gogos da utmit. Rubik's Kubiki unda avatsqot. Marti qadam chedav chebi vako. Me mogigeb, me unda mogigo. Vako rogori zmari, kho ar gabrazeb shemtkhavit. Ara. დღეს ნიჭიერში იმის გამო მოვედით, რომ ანი გაიცნოს თელმა მსოფლიომ და მოხსნათ მსოფლიო რეკორდი. Ani, შეძლებ? ე. აბა ესე მანახ. აბა კარგად ამანახე? მაგარი ხარ. გამარჯობა. გამარჯობა. მოდი გიცნობ მარა რა. ეს პატარა სიყვარული. რა გქვია შენ? ანა. ანა, რამდენი წლის ხარ ანა? 5. რა უნდა გააკეთოთ? უნდა ვაწყო. Кубики фехит да хелит. Мочо фехит винме сондас ме ауцгия кубик рубики. Шен унда иго პირველი? Эти сули гакс ра сценазе гахвиде, хо? Карги машин ар дагаყოვნებთ, მე მგონი რომ მე ძალიან მაინტერესებს. Წარმატებები. Მადლობა. X8-ა იქვდგებით, X8-ა. Чер аравис ара уцгия эсет патарас фехит кубик рубикия. Why? Why me is a winner? როგორ თამამად მიაბიჭებს ერთი სული კონდრა რომ გასულიყოს ცენტრი. გამარჯობა, ხალხო. გამარჯობა. გამარჯობა. ვაი, გამარჯობა. ვინა ხარ შენ? ანა მარჩელაშვილი, 5 წლის. ვისთან ერთად მოხვედი, ეს ბიჭი ვინ არის? ვაკო. ვაკო. ვაკო მარჩელაშვილი. მოიცა შენი ვინ არის ვაკო? ძმა. ვაუ. ვაკოს გაზრდილია სხვათა შორის. ძმა. იცი რა ვთქვა, რა უნდა გააკეთოთ ახლა აქ რატო მოხვედით? უნდა ვატყო. კუბიკი ფეხით და მოხ. ფეხით? ფეხით? და მოხსნა სოფლიო რეკორდი. ვაუ! სამთვეში ის ვაწყო. მოდი ჯერ ხელით ავაწყოთ ერთად, ხო? მედი მიუტანე დაშალონ კუბი. მოდი აბა ჩვენთან მოგვიტანე კუბიკი. მოდი ანა. იცით რომ მე ცხოვრებაში ერთი ხაზიც არ ამიწყვია და რამდენჯერ მიწია ვერას. შემოსიტო და ძუ რა საყარელი. იცი რა ვთქარ, ვინ გასწავლა კუბიკების საწყობა? ვაკო. ვაკო. ვაკო, რა მაგარი ბიჭი. ვაკო, მაგრა აწყოს თვითონ? კი. ფეხი ვაკო დაწყობს. მართლა? შენ ერთი ხაზი მაინც აგიწყვია? არც ერთი. არც არასოდეს აი ერთ ჩალიჩობ რო ავაწყო და ნუ ვერ. შეგიძლია მე რე ერთი ხაზი საწყობა, აი რაღაცა ხელა გოგო ვარ და არ ვიცი. რაღაცა რაც. არ ვიცი, ავშალე, ავშალე. კი, აშკარად მაგარი აშლილი. მაქსიმალურად.
ცელქია, მაგრამ უნიჭიერესია. ვაკო, იცი რა გითხარი? აი 5 წლისას როგორ ასწავლეს ყველაფერი? თუ ეს რაღაცა ის არის გენეტიკური ნიჭი გაქვს თუ რა ხდება? აშკარად. ძნელი არის, მაგრამ აიც მოვახერხეთ. Ну, სიყვარული აქვს, მე რომ იყურებ და გამოვედი მეც. ამასაც მომუნდა რომ ეხლა გამოვიდეს და ხალხმა გაიცნოს. კი, მე ჩემით ვისწავლე. ეხლა განახევთ აწყობას, ჩვენ ერთად დავაწყობთ. ერთად დავაწყობთ რუბიკის კუბს. ანუ ჯეუნა შეისწავლოთ ესე იწყება ეს პროცესი. ნახეთ სამები რამდენი წამი უყურებ. ნახე რაღაცა და 2 3 წავიდა. მაიმე. პატარა თითუკები. პატარა მოციქნული თითუკები დააწყობს ახლა. ერთი ხელით. ერთი ხელით. ორ ძალიან საყვარლები ხართ ორივე. ძალიან. ერთი ხელით აწყობს ვაკო, მეორე ხელით ანა. სხვათა შორის ვაკო ცაცია. ანასაც უნდა რომ ცაცია იყოს, მაგრამ რა მაგარია უფროს ძმასთან ერთად თამაში. ერთად ხო. შენ აქ რო არ არიან ახლა? აქ არ არიან ახლა. თვითონი არ ახლა ლიანაც. შეხედეს და დაიწყეს. ცოტა დარჩა. აუ რა მაგარია. ანა შეიძლება რომ აწყოს რუბიკის კუბი თეხით და მოხსნას მსოფლიო რეკორდი. ამისთვის დაგჭირდება საქართველოს რეკორდების ფედერაციიდან დამხმარე, მოვიწვიოთ სცენაზე ქოლს. ეგეთი ამბობდა ეხლანიჭიევის სცენაზე. ვაკო, იცი რა გითხარი? რეკორდი რა შემდგომარეობს, დროში თუ ფეხით რო აწყობს? ანა არის მსოფლიოში ყველაზე პატარა ადამიანი, ვინც აწყობს რუბიკის კუბს ფეხით. ჯერ არავის არაუწყია. აი მე ამ ფეხზე, ჩვენ მინიმუმ ფეხზე ავდგებ. ფეხზე ავდგებ. ეს კუბის მიუწერეთ დაშალო. მსოფლიო რეკორდების, საქართველოს რეკორდების. კიდე ავშალო. კი, გამყვარელო, რუსკამ დაგიშალო. რუსკა უყვარს ძალიან. ანა, შენ იცი ეს რას ნიშნავს? ანუ პირველი გოგო იქნები მსოფლიო ლიოში. პირველი ვინც გააკეთე და მე ყველას მოუნდება რომ შენაირად გააკეთო. ერთი სული. როგორ გულშემატკივრო ანა, საყვარელო. გავახლევოთ. ბრავო, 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 ვაიმე, სულთან მე ვიყიდე. მაგარია თქვენ შორის ხვაობა. 16 წელი. 16 წელი. ძალიან საყვარლები არიან. ანუ ჩვენ რა დრო გჭირდება ახლა ამისთვის? არ არის განსაზღვრული დრო, შეიძლება 5 წუთი დაჭერდა, შეიძლება ნაკლები. დროში არ ვარ შეზღუდული. ანუ ასაკი ანა იქნება პირველი პატარა გოგონა, რომელიც გააკეთეს. პირველი პატარა გოგო, რომელიც გააკეთეს. მაშინ წარმატებებში ავდექი და უყურებთ აი ამ სოფლიო მოვლენას ნიჭიერი სცენაზე 5 წუთის ანა ამყარებს რეკორდს. მე მგონი რომ სიჩუმე უნდა ჩვენ დავიწყეთ რეკორდის დამყარება. მეც მოვდივარ დარშემილია ხო? დაწერა და გეჭვის ახლა და დაიწყე ხო? ფეფუცები თუნა. დათხარ. დათხარ. 1 2 3 დავიწყე. სამზომი ჩაერთო. აი დიმიტი ჩიჩკა. აი არ გეჭქარებ არსად. მიდი ჩემოსიცოცხლე. მე საყვარელო შენ. მანიკურები წაუსვია ფეხუკებზე. მიდი ჩემო გოგო, მიდი. მიდი, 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 მიდი. იმედია? აა, წყობს აუცილებლად. ვაკო, როგორ მივდივარ? კარგად. კარგად. შენ ხომ არ ღელავ? ვაკო, დაეხმარე ხოლმე. ხუცები, ალ დაეღალო. მიდი რა, მიდი რა. მიდი, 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 კაი გოგო ხარ. თეთა რართულია, ანა, რა ყოჩაღი გოგო ხარ. როგორი კონცენტრირებულია? როგორი მუშაობს ტვინი და ფეხები. ოჩა. აჰა. ზედა საფრთხის დარჩა. მეტირება ეგეთ რაღაცა, მეგონი გამოჩნდა. Thank you.
გარშემატკივარი არის დედა ოთახში არის და ვიცი რომ ძალიან დაძერულობს ხო ოთახში არის და ძალიან ბაკო სწორად მიდი ვართ მიდი სწორად კარგად მიდი კი აი მე როგორ ნერვიულობ მე შენ არ ინერვიულობ არა რას არა ერიმება ხა როგორი გოგოა ძალიან მიდი არიჩქარო კაი გოგო არიჩქარო არიჩქარო დამშვიდე არავის არ გეჩქარება ჩემია ორიც დარჩა ორიც დარჩა ჩემს პატარა ფეხუნებით აკეთებს აპოს პატარა ფეხუნებით შეხედოს ანას გარდა იმისა რომ რეკორდი დაამყარა ასეთი კონცენტრირება ასეთი გონიერება ასეთი მიზან დასახულობა და ესეთი მოქნილი ფეხები ფეხები თიკა მე ვიცი სადაც მიდიხარ დაადგია მე ფეხი მიდი ფლიოში ყველაზე მაგარი ძმა და ყურადღების გარეშე. მართალი ახალი მაგარი ლუკა. იცი რომ შენ ძალიან დიდი ფაქტორი ხარ აი ამ წარმატებაში. მე მგონი მთავარი. და აი მე და სტეფანეს ქონდა ეს რომ გიყურებდით ერთად ისე თამაშობდით. აი ჯანსაღი ურთიერთობების რაღაცა დეფიციტი მაქვს მე ეტყობა. იმიტომ ამის ნახვა იყო ჩვენთვის ძალიან ამაღელვებელი და გერიოსი ხარ. მოკლედ რეკორდი 1. ხო და რეკორდი აუ. რეკორდი 2. დღეს დაამყარა ანა მარჩილაშვილმა მსოფლიო რეკორდი და გახდა ყველაზე პატარა ადამიანი მსოფლიოში რომელმაც ააწყო კუბიკი რუბიკის კუბი.
Ძალიან დიდი მადლობა თქვენ ყველას, ყველაფრისთვის და საერთაშორისო ვაკოს გაზრდილი ანა. კი, ეტყობა, ეტყობა. ჯერ მარტო ამ ურთიერთობისთვის გეკუთვნით ეს ოქროს ღილაკი, იმიტომ რომ ნამდვილად დეფიციტია ესეთი ურთიერთობების და აი რაღაც უხილავი ენერგია მოდიოდა ჩვენამდე, რომ ყველაფერი იმდენად ჯანსაღი და სწორი იყო, რაზეც ღირებულებები ადამიანების უნდა იყოს ზოგადად და სასწაულია მოკლედ ეს ყველაფერი და აი ძალიან დიდ მადლობა. სულ რო არაფერი არ თქვათ, მე ღრმად მჯერა რომ თქვენ ხართ ძალიან კეთილი და ძალიან მაგარი ოჯახი და დიდი მადლობა ამისთვის. უმესი მადლობა. ერთი სული გვაქვს, როდის დაბრუნდებით? ისე მიჯერი სცენაზე. კიდევ ერთხელ ყველაზე მაგარი აპლოდისმენტები ანა. სოფლიო რეკორდსმენი. ანა, წავედით, ახლა ასე ვიწორაოთ მოგეთ. ჯოები! გელოდები, შემდეგ მუშიკერათა ნახევარ ფინალში. როგორი ფეხსა? ჩემი დავაჭილი. გაბადრული ვიდავ. აი წარმოთ რა ვეთქვი. ეს ამ ესეთ ხალხზე დგას ზოგადად დედამიწა. კაცობრიობა. ზუსტად, ზუსტად სტეფანე მაგაზე დგას დედამიწა. აი დღეს აქტრიალებდა ნამდვილად. აუ შე რა მაგარი გოგოხარ, იცი? ხელს სოფლიოში ყველაზე მაგარი გოგოხარ, გიულოცე. რა მაგარი გოგოხარ. ანა, როგორ ვინერვიულეთ და როგორ მარტივად გაარჩით ამ რას გიძავ, იცი? რას მაყრი ამ ჭუიანს. კარგად. კარგად. კარგად, კარგად, წარმატებები, გაიხარო თავი. რა მაგარია. ყველამ ვიტირეთ და წარმომიდგენია მშობლები როგორი სიამაყით ისებიან ახლა, იმიტომ რომ ორივე შვილი მსოფლიო რეკორდსმენი და თან აი რაღაცაში კი არა, ესეთ კარგ რაღაცაში. ჩემო შუბა ვერ ისწავლა დედა და მამა. რა მოდი ვერ სახში, ბაბა ეს მსოფლიო. ბავშვი იგივე ასაკის კუბიკ რუბიკსაც ყოფდა.